ამრიგად მიმოვიხილავთ სწავლებას სწავლის ძირითად მიდგომებს, მეთოდებს. პირველი ეს არის ტექნოლოგიური სწავლება. ტექნოლოგიური სწავლების მეთოდები არ გულისხმობს მხოლოდ სასწავლო პროცესში ტექნოლოგიური საშუალებების გამოყენებას. იგი მოიცავს სასწავლო პროცესის კონსტრუირებას, რაც ნიშნავს შედეგზე ორიენტირებული კონკრეტული სასწავლო მიზნების დასახვას, დასახული მიზნების შესაბამისად სასწავლო მასალების მომზადებას, სასწავლო პროცესში მიმდინარე შედეგების შეფასებას, სასწავლო პროცესის საჭიროებისამებრ კორექციას და საბოლოო შედეგების შეფასებას. არის კვლევითი სწავლება. სწავლების კვლევითი მიმართულება გულისხმობს ახალი ცოდნის კონსტრუირებას, რაც აუცილებელია მოსწავლეთა უშუალო გამოცდილებაზე დაყრდნობით ხორციელდება. ეს მიდგომა უკავშირდება ევროპაში გავრცელებულ თანამედროვე აღზრდის მიმართულებასა და ამერიკულ პროგრესულ აღზრდას. ორივე მიმართულება სწავლების პროცესს ბავშვების გამოცდილებაზე აგებს. სწავლების ასეთი მოდელის მიზანი არა მხოლოდ ახალი ცოდნის შეძენაა, არამედ უკვე არსებული ცოდნის გადამუშავებას. მასწავლებელმა დიალოგის წარმოსახვის, ანალოგიების, მეტაფორის და სხვა ხერხების გამოყენებით უნდა წაახალისოს მოსწავლეები და ხელი შეუწყოს შემოქმედებითი აზროვნების განვითარებას. ასეთი პედაგოგიური გარემო ხელს უწყობს მოსწავლეს დამოუკიდებლად ჩასწდეს შესასწავლი მოვლენისა თუ ცნების არსს და გადაჭრას მის წინაშე არსებული პრობლემა. მოსწავლე უპირველეს ყოვლისა გამოყოფს პრობლემას, შემდეგ დასახავს მისი გადაჭრის ალტერნატიულ გზებს, არსებული ინფორმაციის საფუძველზე იკვლევს მას, აკეთებს არჩევანს და გამოაქვს დასკვნები. ბოლოს ავლებს პარალელს მიღებულ დასკვნებსა და ახალ მონაცემებს შორის. კვლევითი ძიებითი მიმართულება სასწავლო პროცესში დაკავშირებულია კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნების განვითარებასთან. ამისათვის მასწავლებელმა საკლასო ოთახში უნდა შექმნას შემოქმედებითი სასწავლო გარემო. კვლევა იწყება პრობლემის ჩამოყალიბებით. მოსწავლეები ეცნობიან საგანს, მოვლენას, შემდეგ შეუძლიათ დასვან კითხვები და მოძებნონ სავარაუდო პასუხები. ისინი ეძებენ ინფორმაციის წყაროებს დამოუკიდებლად ან მასწავლებლის დახმარებით. აგროვებენ მონაცემებს, რათა სცადონ პრობლემის გადაჭრას, სწავლობენ მონაცემებს და ეძებენ კანონზომიერებებს თავდაპირველი ჰიპოთეზების შესამოწმებლად. ბოლოს კი აკეთებენ დასკვნებს ფაქტობრივი მონაცემების საფუძველზე. ამუშავებენ საკუთარი ჰიპოთეზის შედეგებს უკეთ ახსნისა და ახალი პრობლემების აღმოჩენის მიზნით. კვლევის მეთოდის ძირითადი მახასიათებლებია პრობლემა ან თავსატეხი, რომელიც აღუჯებს მოსწავლეთა ინტერესს, ჰიპოთეზები ანუ დამხმარე კითხვები, ინფორმაციის მოძიება, სახელმძღვანელო სხვა წყაროების, ცხრილების, სქემები, რუკები, გრაფიკები, მონაცემთა ანალიზი, მონაცემთა საფუძველზე და დამხმარე კითხვების საშუალებით დასკვნების ჩამოყალიბება. შემდეგი მეთოდი გვაქვს სწავლება თამაშის მეშვეობით. თამაში რთული სოციალურ-კულტურული ფენომენია, მას მრავალი მეცნიერება შეისწავლის, მათ შორის პედაგოგიკაც. პედაგოგიურ გამოკვლევათა დიდი ნაწილი განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს მის გამოყენებას სასწავლო მიზნებისთვის. გამოყოფენ სასწავლო პროცესში გამოყენებული თამაშის რამდენიმე სახეს, მოდელირებას, იმიტაციას და შეძიգს. დიდაქტიკური თამაშებით წარმართული სასწავლო პროცესისთვის დამახასიათებელია 4 ეტაპი. პირველი ორიენტაცია, მასწავლებელი წარადგენს შესასწავლ თემას, უხსნის თამაშის წესებს, მიმოიხილავს თამაშის მიმდინარეობას ზოგადად. მეორე ეტაპია მომზადება, მასწავლებელი მოსწავლეებს აცნობს სცენარს, თამაშის ამოცანის წესებს, როლებს და სხვა პროცედურებს. თამაშის მესამე ეტაპია თვით პროცესი, თამაშის ჩატარების პროცესი და მეოთხე ეტაპია თამაშის განხილვა. მოსწავლეები მსჯელობენ თამაშზე, მის სიძნელეებსა და წარმატებებზე, ხდება შედარება რეალურ ცხოვრებასთან. შემდეგი მეთოდი გვაქვს დისკუსიის საშუალებით სწავლება. თანამედროვე დიდაქტიკურ მეთოდებს შორის ერთ-ერთი წამყვანი ადგილი უჭირავს სასწავლო დისკუსიას.
იგი თავისი არსით დიალოგის ხასიათს ატარებს. დისკუსიის მეთოდი მოსწავლეებს უვითარებს კომუნიკაციის მსჯელობის კულტურას. დისკუსიის მეშვეობით შესაძლებელია იდეების, შეხედულებების, მტკიცებულებების ურთიერთგაცვლა ჭეშმარიტების დასადგენად. დისკუსიის სწორად წარმართვისათვის აუცილებელია მისი ორგანიზება და რეგულირება. დისკუსიის მონაწილეები უნდა იცავდნენ წესებს, რომლებსაც მასწავლებელთან ერთად უკაცრავად თავად ჩამოაყალიბებენ. დისკუსიის წარმართვის რამდენიმე ფორმა არსებობს. როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, დისკუსია თავისი არსით დიალოგური ხასიათისაა. დიალოგი კი ურთიერთობის საუკეთესო ფორმაა, რომლის საშუალებითაც პიროვნებებს შორის პრობლემის არსებობის შემთხვევაში შესაძლებელია სწორი გადაწყვეტილების პოვნა, ისე რომ არც ერთი მხარე არ დაზარალდეს. დიალოგის ძირითადი პრინციპები და ძირითადი წესები ასეთია. მთავარი პრინციპები დიალოგისა ის არის, რომ დიალოგი არის თანამშრომლობა, რომლის მიზანია შეთანხმება. დიალოგის დროს ერთი მხარე უსმენს მეორეს, რათა მხარეები გაეკვნენ და აღმოაჩინონ განსხვავებული პოზიციებს შორის. დიალოგი მოითხოვს ადამიანებისა და მათი იდეების პატივისცემას. დიალოგი იძლევა შესაძლებლობას ღია კომუნიკაციისათვის მაშინ, როდესაც მოსწავლეები განიხილავენ პრობლემურ საკითხებს და დიალოგის წარმართვისთვის ძირითადი წესების ცოდნა აუცილებელია. ეს არის პატივისცემა იმ ადამიანისა, რომელიც გიზიარებს საკუთარ აზრს, შენ შეკითხია დაეთანხმო ან არ დაეთანხმო, მაგრამ უფლება არ აქვს შეაწყვეტინო საუბარი. საკუთარი მოსაზრება ისე უნდა გამოხატო, რომ სხვა არ უნდა შეურაცხყო. მაქსიმალურად უნდა ეცადო სიმართლის დასაბუთებას, ამოიცნო და შეასწორო დეზინფორმაცია, გამოხატო საკუთარი მოსაზრება გასაგებლენით და კიდევ რამდენიმე შენიშვნა, რომელიც დაგვეხმარება დიალოგის წარმართვაში. კერძოდ, მასწავლებლის ვალია დისკუსია ისე წარმართოს, რომ დიალოგში განსახილველ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული აზრი გამოიკვეთოს. დისკუსიის ჩატარებაში გვეხმარება სწორად დასმული შეკითხვები, რომელიც სწორ მიმართულებას მისცემს მოსწავლეთა აზროვნებას. გაკვეთილზე გამართულ დიალოგს აქვს საკმაოდ დიდი დატვირთვა. მის ჩასატარებლად აუცილებელია მოსწავლეებმა იცოდნენ დიალოგის წარმართვის წესები. მათ ასევე უნდა იცოდნენ, რომ საკამათო საკითხების შესაძლოა ვერ გადაიჭრას დიალოგით, მაგრამ ეს პროცესი დაეხმარება მათ იფიქრონ პრობლემაზე, ერთმანეთს გაუზიარონ შეხედულებები, აზრები, ჩაებან დებატებში და ხელი შეუწყონ ურთიერთთანამშრომლობის ატმოსფეროს შექმნას. არსებობს, რა თქმა უნდა, სხვა კერძო მეთოდიკებიც, რომელთა ვრცლად გაცნობა შეგეძლებათ არგუსში დადებული სახელმძღვანელოს სამართლებრივი კულტურა მასწავლების წიგნის 41-46 გვერდებზე. კერძოდ ეს არის გონებრივი იერიში, სიტუაციური ამოცანა, დაუწყვილებელი ისტორია, როლების თამაში, სიტუაციის მოდელირება, კუთხეები, მოზაიკა, ვენ-დიაგრამა, კე-დიაგრამა, აზრობრივი რუკა, რეიტინგი, პროექტები და ასე შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ ეს სია უკაცილებით ვრცელია, ვიდრე აქ მოტანილი ჩამონათვალი. და ბოლოს დავალება სემინარისთვის. გაიხსენეთ საკუთარი მოსწავლეობის გამოცდილებიდან შემთხვევა, როდესაც მასწავლებელმა მშრალად ახსნა, მასწავლებელზე ორიენტირებული მიდგომით ახსნა თქვენთვის საინტერესო მასალა და შემოგთავაზეთ იმავე მასალის ახსნის თქვენეული ინტერაქტიული ვერსია. ნახვამდის.